ახლა ჩვენ იმყოფებით თურქეთის რესპუბლიკაში, ხოფას პროვინციაში და მივდივართ ამ წუთას ქაზიმ ქოიუნჯუს მშობლიურ სოფელში, პანჭოვში, რომელსაც თურქულად ეწოდება იეშილქოი. აგვერდით არის ასევე ლაზური სოფელი პაპილათი. აი, დააკვირდით ბუნებას, ძალიან გავს ჩემი კოხურ ბუნებას გავს, განსაკუთრებით აჭარა სამეგრელო გურიას. აქაც ჩამოდის ესე პატარა ღელე და ესე მთებში არის გაშლილი მთის ფერდობებზე ლაზური სოფლები. ძალიან გავს მათი და ჩვენი სახლები. ისინიც იყენებენ ესე თქვა როდას და მათაც გააჩნიათ სიმინდის შესანახი, ასე ვთქვათ, სათავსო, რომელსაც ბაგენი ეწოდება და ეს სიტყვა ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი კულტურა აქვს და ძალიან ბევრი საერთო აქვს ჩვენთან. მათ შორის ისეთი რაღაცეებიც, რაც ჩვენში სხვადასხვა მიზეზის გამო გაქრა, მაგრამ ლაზებში არის შემონახული. აი, სახალი სახლი არის აშენებული, მაგრამ მაინც ლაზურ სტილში აშენებენ ქვიდან. ქვეში არის სახლი გამოკვეთილი. აი, ზევით რო ავალ, თუ თვითონ უკვე ნახავთ ტრადიციულ, ასე ვთქვათ, ლაზურ სახლებს. ქაზიმ ქოიუნჯუ დაიბადა 1972 წელს აქ ამ ადგილას ლაზურ სოფელში, პანჭოვში. იგი გაიზარდა ამ სოფელში, დაამთავრა აქ სკოლა, შემდგომ უკვე სასწავლებლად უნივერსიტეტში გადავიდა სტამბულში. იქ მან გაიცნო მისი თანამოაზრები, მაგალითად მემედალი ბარიშ ბეშლი და სხვები, და ჩამოაყალიბეს თურქეთის ისტორიაში პირველი ლაზური როკ ჯგუფი ზუღაში ბერეფე. ეს 90-იან წლებში მოხდა და ეს იყო ფაქტობრივად გარღვევა, იმიტომ რომ მანამდე თურქეთში წარმოუდგენელი იყო, რომ ვიღაცას სიმღერა ემღერა არათურქულ ენაზე, მით უმეტეს ეთნიკური უმცირესობის ენაზე. ქაზიმ ქოიუნჯუს პირველი სიმღერა იყო ვამიშქუნან, რაც ლაზურად ნიშნავს ჩვენ არ ვიცით, და ეს სიმბოლურად მიძღვნილი იყო ლაზური ენის დაკარგვასთან დაკავშირებით. მისი ცნობილი ჰიტები იყო ასევე იგზას, არტილიფონი, დიდოუნანა და სხვები. შემდგომ ქაზიმ ქოიუნჯუმ სოლო კარიერა გააგრძელა, მაგრამ სულ ახალგაზრდა ასაკში მას დაემართა უკურნებელი სენი. იგი კაი ხანი ებრძოდა სიკვდილს, მაგრამ მიუხედავად ამისა იგი სამწუხაროდ გარდაიცვალა 2005 წელს, 2005 წლის 25 ივნის, და იგი დაკრძალულია მისივე მშობლიურ სოფელ პანჭოვში. და ყოველ 25 ივნის ეს ადგილი ხდება მექა მთელი ლაზებისთვის და არა მარტო ლაზებისთვის, არამედ იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ძვირფასი იყო ქაზიმ ქოიუნჯუს იდეები, ვისთვისაც ძვირფასი იყო მისი სულისკვეთება და მისი იდეოლოგია, და სწორედ აქ იკრიბებიან მისი მომხრეები, მისი თანამოაზრეები და იხსენებენ ამ შესანიშნავ და დიდ პიროვნებას. აღსანიშნავია, რომ მან ასევე იმღერა ერთი ქართული სიმღერა, მოხევის ქალოთინა, რომელიც ასევე ძალიან პოპულარული იყო თურქეთში. Я не знаю, что это за.
Aynılar diyorum, biraz daha sesli. Kazım Koyuncu al gazda bir zanyan uk vardı. Ratom içit tüton ubrolik atıyordu. Yani sinofili rahatsa bir avundu gaza. Bunlar bir kaçış. Şen olgar bir kaçış. Me istedik halkı. Ümitim teli halkı. Türkçe, Lazi, Kürt'i, Kartvelevi, Tevli halkı uk vardı. Bunlar bir kasiyip var. 10 yıl önce bugün Kazım'ı yine yağmurlar içerisinde getirmiştik. Ve 10 yıl önce bugün Kazım'ı sevdiği topraklara vermiştik. Kazım Koyuncu, devrimci bir Laz, Karadenizli, evrensel bir insan. Bir çocuğun ormanında kaybolmak istiyorum diyordu Kazım. Ve bir şey ürettim ben. 3-5 kişilik değil, kocaman bir şey. Sevgi denen şeyi ürettim diyordu Kazım Koyuncu. Dilepe'de Gitalepe. Hopurepe, Arkaburepe, Trabzanurepe, Zugdidurepe. Saloncevurepe, Hvandurepe, Mozocit. Helado kalabasen mohtit. Ncalepe hakonam, germafe hakonam, mpulafe hakonam, kazimiti hakon, tkvati hako oret. Tkva varortikot, şkuti vavortatertu. Tkva varortikot, kazimişi oropati varirdasertu. Namohtit şeni oştaneriyit. Kazimişi oropa vitzana diyu, vitzana diku. Navaşk vitşeni dilim ardit, saşarftit, ostan eriyit. Anço aduyla mi buna? Himdulya muon gişkunani. Himdulya golapeşkunişi cigeri etzuma. Golapeşkunişi oşkendaşa gızagoluyonan. Endo. Golapeşkuni, himskva golapeşkuni. Gola var yasın aşkı. Ako, ako pançolion çariti yasın çimati yasın. Moro ukatali. Tkva gişkunan çimate muço iskildin. Mut kvar. Gola peşkuni zuhaskun işleri şkuni. Zuhaskuni kemiznes. Gza goliones zuha piji. Do gola peşanna golionanen gza vavgoru. Hamuşeni vidushuna. Gola peşanna golionanen gzaşa kapeti dokunca. Haşkaşkuni momevaşka. Nenapeşkuni, Türkuli, Lazuri, Sumehuri, Kortuli, Margaluri momevaşka. Kazimişi Europa haşote irte. İrda senti. Vitsana divu ki kazimi çkeni yaras varen. Mendak tuda komevişkes, idi çveni do derdim, tkupido keni. Ama ulutuşa heşo spaduliyape buki, İm çıkıp idok eni ne otobinasın do ne otanasın ne daçku işi nokan çkuleti kome mişko. Hatı çkin şuri bumbarat. Do nokan çkuleti ne diri daçkiri bok zaten. Hayav ken uşu vuret. Alep edo cumali pe çkin. Şimdi annesiz babasız kalmış çkin. Çkin depido cumali pe. Çkin horope lade pe. Bit sana golak tineyin ki. Lazonaşi bulbuli. Doğaşı dedi mamçvale Kazım Koyuncu hoş kende çkiniş var. Emuk igzale ama dulya muşi do bira pomuşi skidu. Ma dido kay fazla varmış bunu ama Kazım çkimi guriye. Çikimi cumayen, çikimi buraya.
Atış kule kovulur dağı dağı Didamihum gulis derdi merahi Okon gulasi şekeri mayari Sidom çidodom hali gülüç kimi Okon gulasi şekeri mayari Sidom çidodom hali Bazı gelaydı novar